Социальный стигма, адамианის дискриминация, ან პიროვნული უკმაყოფილება მისი უნიკალური თავისებურებით, რომლითაც იგი განსხვავდება სოციალური გარემოსაგან. Стереотипы, ადამიანების ან იდეების ძალზე გამარტივებული, განზოგადებული და ხშირად გაუთვითნობიერებელი აღქმა, რომელმაც შესაძლოა გამოიწვიოს წინასწარ შექმნილი ნეგატიური აზრი. Ასეთია ლექსიკონური დეფინიცია ტერმინებისა, რომელთა გამოც უამრავი ადამიანი, მათ შორის შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირი დისკრიმინაცია ცის მსხვერპლი ხდება. თავდაპირველად მინდა დავიწყო საუბარი განათლების სფეროთი. Რა სახის სტერეოტიპებს აწყდებიან ბავშვები, მოზარდები, მშობლები საგანმანათლებლო დაწესებულებებში? ახლახანს გარს ბავშვთა ფონდის ინიციატივით ჩატარდა კვლევა, სადაც ზუსტად გამოვლინდა ეს სტერეოტიპები, რომელიც აქვთ, ასე ვთქვათ, სხვა მშობლებს სკოლებში. Ეს სტერეოტიპები ჩვენ რა თქმა უნდა ვიცოდით, რომ ძიმე იქნებოდა, მაგრამ უფრო ძიმე აღმოჩნდა, ვიდრე მოლოდინი ჰქონდა. Ვინაიდან მაგალითად სტერეოტიპები, რომელიც მაგალითად აკავშირებულია შეზღუდულ შესაძლებლობასთან, როგორც ღმერთის სასჯელთან, ან შეზღუდულ შესაძლებლობასთან, როგორც გადამდებ დაავადებებთან, მე მაგალითად ჰქონდა მოლოდინი, რომ ეს უკვე რაღაცა დამოწურული იყო, იმიტომ რომ მედიაში ვრცელდება ძალიან სერიოზული ინფორმაცია, როგორც აღმოჩნდა არა. Ანუ დღეს სტერეოტიპები არის გაცილებით უფრო წინა პერიოდის, აი დაახლოებით საბჭოთა პერიოდის სტერეოტიპები მეცნო და ვერ მიყვება იმ განვითარებას. რაც იმის მანიშნებელია, რომ სინამდვილეში იგივე არასამთავრობო სექტორი, იგივე განათლება, მუშაობთ სხვა სეგმენტზე საზოგადოებაში და ვერ წუდებით მაგალითად იმ სტერეოტიპებს, რაც მე ვახსენე. ბოლო დროს საკმაოდ აქტიურად მიმდინარეობს ამ თემაზე ლაპარაკი, მედიის ხშირად ისმის ამ თემის გარშემო საუბრები, თუმცა არ არის საკმარისი. როგორც აღმოჩნდა, ეს იყო ჩემთვის გასაოცარი, რომ რეალურად ამოვიდა ისეთ სტერეოტიპები, რომელიც არც ერთი ლოგიკით რაციონალურ ადამიანს არ უნდა ჰქონდეს, ხო? მან დარი ორი ახსნა, ერთი რომ შესაძლოა სტერეოტიპებზე მუშაობას ვიწყებთ არა იმ დონიდან, სადაც უნდა დავიწყოთ, ანუ რაღაცნაირად ჩვენ სტერეოტიპები გვაქვს და გვგონია, რომ მაგალითად ადამიანს აღარ უნდა ვუთხრათ, რომ არ შეიძლება, რომ შეზღუდული შესაძლებლობა ცოდვებისთვის სასჯელი იყოს, და რაღაცნაირად ამ საფეხურს გამოვტოვებთ ხოლმე და ვიწყებთ უფრო მაღლიდან, ხო? რომ მაგალითად ყველას აქვს ეს შესაძლებლობა, მაგალითად არ უნდა უთხრა უარი ხელოვნების სწავლას და ასე შემდეგ. ერთი პრობლემა მეჩვენება, რომ ჩვენთან ვერ პოულობთ და მეორე კიდე მეჩვენება ის პრობლემა, რომ გარკვეული სტერეოტიპები არის ძალიან ინსტიტუციონალიზებული. ანუ ხომ არის მაგალითად სტერეოტიპი და შეხედულება, მაგრამ ოდესღაც მთელი ინსტიტუციონალური სტრუქტურა ამ სტერეოტიპს დაეყრნო. აი მაგალითისთვის მინდა გავიხსენო ახლახანს თეატრალური ინსტიტუტის შემთხვევა, როდესაც უცე პრაქტიკაში გამოვლინდა, რომ ერთი ის, რომ პედაგოგები მიიჩნევენ, რომ მაგალითად შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ადამიანი თეატრალურში ვერ ისწავლის და ვერ გამოამსახიობი, და მეორე უფრო მძიმე ის იყო, რომ ინსტიტუციონალურად მთელი გამოცდის სისტემა არის თურმე ესე აშენებული, რაც არავის აქამდე არ შეუმჩნევია, არ გაუსაჩივრებია, ხო? და როგორც აღმოჩნდა, რომ ეს სტერეოტიპები უკვე გადავიდა სისტემაში და რაღაცნაირად დოკუმენტშიც კი იყო გამოვლენილი ამ სტერეოტიპის, ასე ვთქვათ, შედეგი. და ეს არის ძალიან სერიოზული პრობლემა, რომ ხანდახან არასწორად გელს ვიწყებ და ხანდახან ვერ ვძვით ხოლმე ვითომ მარტო შეხედულებებს და აზრებს. აქ ვაკნე ერთი სერიოზული მომენტი. ჩვენ უნდა გავაანალიზოთ ის ყოველდღიური პრაქტიკები, რაც ხდება, ის ინსტიტუციონალური სტრუქტურები, რაც გვაქვს, და დავინახავთ, რომ ძალიან ბევრ ქმედებას უდევს საფუძვლად სტერეოტიპი. და ეს ქმედება თავის უკანონოდ არ არის მიჩნეული. ამიტომ თუ ჩვენ ადამიანს ვერ დავანახებთ, რატომ უნდა შეიცვალოს სტერეოტიპი? ის არ შეცვლის სტერეოტიპს. მაგალითად ის პედაგოგები, როდესაც შემდეგ რეალურ სივრცეში საუბრობდნენ, ამბობდნენ, რომ არ ესმით, რატომ უნდა ისწავლოს, ან როგორ შეიძლება ისწავლოს. საკმარისია ვინმე გაასაჩიროს მიღების წესი ანტიდისკრიმინაციული კანონმდებლობი და სასამართლომ თქვას, რომ ეს არის დისკრიმინაცია და აუცილებლად იტყვის. შემდეგ ისეთ მიხვდებიან, რამხელა ზეგავლენა აქვს
და ასე თქვა მავნებლობის მოკნა შეუძლია სტერეოტიპებს. ვინ უნდა იზრუნოს ამაზე სახელმწიფოს როლი როგორია ამ სტერეოტიპებთან ბრძოლაში? სახელმწიფო რა თქმა უნდა იზრუნოს, მაგრამ მე არ შემიძლია არ გამოვყო მოქალაქეების როლი. როგორც ერთი ჩვენი ამერიკელი იურისტი გვასწავლი და სასამართლო სახში ვერ მივა. ვერ ჩვენთან ხო? ანუ დღემდე არ გამოჩნდა ადამიანი, რომელიც იქნებოდა იურიდიული ინტერესის მქონე და მოინდომებდა გასაჩივრებას. მას შეიძლება ჩვენ მათ თავაზობთ უფასო იურიდიულ დახმარებას, უფასო ადვოკატს, თელ პროცესს ხარს უჭერთ. სამწუხაროდ ადამიანები ამას საკუთარ ტვირთად არ მოიაზრებენ. ანუ ფიქრობენ, რომ ვიღაცა უნდა შეცვალოს, ან სახელმწიფო ერთხელ გაიღვიძებს და სტერეოტიპებს შეცვლის. სახელმწიფო არ და ვერ შეცვლის სტერეოტიპებს, თუ მოქალაქეებმა თავიანთი როლი არ გააცნობებს. მოქალაქეები არიან ჯერ კიდევ ძალიან პასიურები და ელოდებიან ვიღაცის გაკეთებას. ანუ იმ დისკომფორტის ატანაც უნდა შეგვეძლოს, რაც ნიშნავს ჩემი წილის გაკეთება სტერეოტიპებთან ბრძოლაში, ხო? დასაქმების სფეროსაც რომ შევახოთ, რამდენად ხშირია ეს შემთხვევები, როცა პოტენციური დამსაქმებელი სტერეოტიპის ქვეშ არის და ამის გამო ამბობს უარს? ხშირია, მაგრამ ამ შემთხვევაში ძალიან საინტერესოა, რა არის სტერეოტიპის საფუძველი. ანუ სტერეოტიპი ხო ბევრი წყაროდან იქმნება, შეიძლება ჩემი აღზრდით მივიღე, ხო? ან შეიძლება რა სოციუმში ვარ ჩაკეტილი, მაგრამ დასაქმება ისეთ სფეროა, სადაც სტერეოტიპს ძალიან სერიოზული წყარო აქვს, ცოდნის ნაკლებობა. ანუ დამსაქმებელი შეიძლება უარი თქვას, იმიტომ რომ მას გონია, რომ შეზღუდული შემთხვევის პირი ვერ იმუშავებს, მაგრამ ამის საფუძველი ისაა, რომ მან არ იცის სინამდვილეში, რომ ეს არასწორია. ანუ მას მაგალითად არ გაუგია გონერული მისადგების პრინციპი, ასევე არ გაუგია რაღაც სახელმწიფოს ხედვა ამის შესახებ, არ გაუგია, რომ კანონით აკრძალულია დასაქმებაზე უარის თქვა თქმა აი ამ მოტივით. ანუ სინამდვილეში ამ სტერეოტიპს კიდევ უფრო ღრმა ფესვები აქვს. აი მაგალითად თუ დამსაქმებელს, რომელიც უარს ამბობს, მაგალითად ჩვენ უზრუნველყოფთით, რომ მას არ აქვს ეს ცოდნის ნაკლებობა. ანუ ყველა ამ კომპონენტს მივაზრდით, ვეტყოდით, რომ კანონით ეს გევალებათ, საერთაშორისო პრაქტიკა ეს არის, სინამდვილეში ეს შესაძლებლობები აქვს. აი ამის მერე თუ კიდე იტყვის ის უარს, ხო? მაშინ რა თქმა უნდა, უნდა ვეძებოთ რაღაც მის ხედვებში და ღირებულებებში და დასწავლილ ქცევაში და დაუსაბუთებელ განზომილებებში პრობლემა, მაგრამ აი ამ ეტაპზე, როდესაც მას ცოდნა არ აქვს, ცოტა მეჩვერება, რომ სტერეოტიპებზე გადაგვა აქვს ბევრი ტვირთი. ვის უნდა მიეცა ცოდნა, ეს არის კითხვა. და ვინ უნდა მისცეს ეს ცოდნა? ძალიან მნიშვნელოვანი კითხვა მართლაც. აი ამ ცოდნაში ვფიქრობ, რომ სახელმწიფოს როლი უფრო აქტიურია, ვიდრე თუნდა სტერეოტიპებთან ბრძოლაში, იმიტომ რომ სტერეოტიპი ისეთ დიფუზური ცნებაა, რომ დღეს ერთს შეებრძოლებია, მეორე დღეს მეორე წამოვა, ხო? მაგრამ ცოდნა ისეთი რამეა, რომ სინამდვილეში მე მაგალითად ვთქვათ ვარ დამსაქმებელი ყოთ განათლების სფეროში, ხო? ან ნებისმიერ რაღაც მეწარმეობაში. მეწარმეობამდე სანამ მივარ, ანუ სანამ მე დამსაქმებელი გავხდები, მე ამ ცოდნის მიღების სრული შესაძლებლობა და ვალდებულებაც უნდა მქონდეს. მე ძნელად წარმომიდგენია დამსაქმებელი, რომელმაც არ იცის მაგალითად საგადასახადო რეგულაცია. ანუ ვთქვათ დეკლარაცია როდეს უნდა ჩააბაროს, დაჯერიმდება თუ არა, თუ უკანონოდ შეუწყვეტავს ხელშეკრულებას, მაგრამ ამავე დროს ძალიან ბევრი დამსაქმებელი არ იცის, რომ შეზღუდული შესაძლებლობის გამო დასაქმებაზე უარი თქვა დისკრიმინაცია. ანუ ზუსტად ესეთი თეორიული ცოდნა, როგორც ხელშეკრულების შეწყვეტის შესახებ, ხო? მაშინ რა მოხდა? იქ სადაც დამსაქმებელს ეს უნდა ესწავლა, სანამ დამსაქმებელი გახდებოდა, იქ გვაქვს პრობლემა. ანუ მას არ მიეწოდეს ეს ინფორმაცია, შეიძლება არ თავისმა იურისტმა ისეც უნდა მიეწოდებინა, არც იმ განათლების პროცესში, რაც მან მიიღო, სანამ გახდებოდა დამსაქმებელი. ანუ სტრუქტურულად აქ ცოტა სხვაგანაირი პრობლემა ესე მგონია რა. ანუ ის თუ მაგათად მის იურისტი არა კვალიფიციურია, სტერეოტიპებთან ამას არ აქვს, ხო, კავშირში. ის რომ დღეს საქართველოში იურიდიულ ფაკულტეტზე შეზღუდული შესაძლებლობების სამართალს არასწავლიან, ესეც არ მგონია რა სახელმწიფო დონეზე სახელმწიფოს პასუხი, რა თქმა უნდა, სახელმწიფოს პასუხისგებლობა და ამიტომ ისევ და ისევ ადვილი გამომსავალი არ მოძებნოთ, რომ სტერეოტიპებით არის დამსაქმებლები. სტერეოტიპებით კი არა, განათლება არ აქვს და ის ცოდნა არ აქვს, რაც მქონდეს. მე მახსენდება სახელმწიფოს ერთი მუდმივი პასუხი. როდესაც ვიტყვით, რომ ბავშვებზე ძალადობა, ეგრევე პასუხი არის. არ ატყობინებენ მოქალაქეები, მაგრამ აქ ძალიან ისეთი არგუმენტია, რა ვიცით, რომ რატომ არ ატყობინებენ.
განა იმიტომ არ ატყობინებენ მართლა არციანო ძალდობა დაჯადია. მათი უმრავლესობა იმიტომ არ ატყობინებს, რომ არ ჯერა რომ რაღაც მოხდება. არ ჯერა რომ სახელმწიფო ამბავს უშველის. მაშინაც შეიძლება მართლა არ უშველოს. ანუ ძალიან ადვილია სტერეოტიპებზე ტვირთის გადატანა. მაშინ როდესაც უფრო მძიმე პრობლემას ვფარავთ ამით. მე მინდა გითხრათ, რომ საერთოდ მე არც მათთან დამოკიდებულებაში, მე პირადად არც მათთან დამოკიდებულებაში, არც თქვა საქმესთან დამოკიდებულებაში, ხო, მე ვერ აღგვიძნობ, რომ ისინი რაიმით განსხვავდებიან თქვა სხვა ადამიანებისგან. ამას ვერ აღგვიძნობ, არც მათ ვაგრძნობინებ. დამოკიდებულება საზოგადოების უკვე არის რაღაცნაირად გახლეჩილი. რაღაცნაირად ყოფენ, რომ ეს ადამიანები შეიძლება ვერ შეასრულებენ თავიანთ საქმეს, შეიძლება რაღაცა პრობლემები ქონდეთ. იმიტომ რომ ამ ადამიანებს შრომის ბაზარზე გარკვეული ბარიერები ხდება თხოვნენ ზუსტად ასეთი დამოკიდებულების გამო პოტენციური დამსაქმებლებისგან. ეს ადამიანები არიან, რომელიც ზოგ შეუულია კარგად მუშაობას, ზოგს არა. ისე როგორც ნებისმიერ ადამიანს, არა ამ მნიშვნელობა შეზღუდული შეზღუდულების არ თუ არა. როდესაც მას მიიღებ და ამუშავებ, თუ ნახე რომ მას შეუულია და აკეთებს ხო, ჩვეულებრივად დაიტოვებ და ამუშავებ და თუ ვერ მუშაობს, დამნიშვნელობა ეს როგორი ინიქნება? მე ძალიან ბევრი მიმიღე აქ ადამიანი, რომელიც აბსოლუტურად ჯამთელია, მაგრამ არ შეუულია მუშაობა, ფსიქოლოგიურადაც არ შეუულია, არ არის განწყობილი ამისთვის. მოდიში მომიხდია და გამიშვია სამსახურიდა. ასე რომ მე ვთვლი, რომ ამ ადამიანებს ასეთი დამოკიდებულება უკვე აპრიორში უნდა მოხსნათ. ისინი ჩვეულებრივად არიან ადამიანები, მე მინდა გითხრათ, რომ პასუხისგებლობაც უფრო, იმიტომ რომ იცი რა, გამომუშავდათ ის, რომ რადგანაც უკვე მიდის ამაზე საუბარი, ხშირად მიდის, რომ ისინი გარკვეული სტიგმა იქმნება მათ წინააღმდეგ, რომ იქმნება, რომელიც ნუ არ არის რა, სწორი სტერეოტიპები, რომლებიც საზოგადოებაში შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირების შესახებ ყალიბდება, საკმაოდ მრავალფეროვანი და რეალობას აცდენილია. ამის შედეგად შექმნილი პრობლემების გადალახვა კი მათ ყოველდღიურად უწევთ. როდესაც საზოგადოების დამოკიდებულებაზე ვსაუბრობთ, ხშირად მეორე უკიდურესობაში ვარდებით ხოლმე, რამდენად ვცდილობთ, რომ პირიქით პოზიტიური დისკრიმინაცია გამოგდეს ხოლმე. თქვენ რომ განგვიმარტოთ დამაყურებელს აუხსნათ, რას ნიშნავს პოზიტიური დისკრიმინაცია და რატომ არის ესეც ცუდი? ხო, ეს ტერმინი ცოტა ესეთია, ორმაგ ასე ვთქვათ, შეგრძნებებს იწვევს. დისკრიმინაცია ყოველთვის ცუდია, დავიწყოთ ამით, კიდე პოზიტიური, კიდე ნეგატიური, მაგრამ ამ შემთხვევაში ჩვენ საუბრობთ ამას მე ვეძახი ისტორიულ გამოწვევას. ანუ შეზღუდული შემსგონი პირთა უფლებების კუთხით გვაქვს ორი ძალიან სერიოზული ისტორიული გამოწვევა. პირველი იყო ის, როგორც აღნიშნეთ, რომ ქონდა ჩვენ სამედიცინო მოდელი, რომელიც გვეუბნებოდა, რომ შეზღუდული შესაძლებლობები არის ხო დეფექტი, და მეორე ამის უკიდურესობა, რაც თქვენ ახლა აღნიშნეთ, არის საქველმოქმედო მოდელი, რომელიც გვეუბნება, რომ შეზღუდული შესაძლებლობა პირთა საკითხები არის ქველმოქმედების, სიკეთის გაკეთების, კარგი ადამიანობის სფერო. ამიტომ ხანდახან ადამიანებს, ანუ სამედიცინო მოდელი არ უნდათ მიხვდნენ, რომ მაგალითად არ უნდა უყურონ განსხვავებულად უარყოფითი ნიშნით ამ ადამიანს, მაგრამ არ ხვდებიან საწავიდნენ და გადავარდებიან ხო მეორე უკიდურესობაში. აი მეორე უკიდურესობის გამოვლენა მაგალითად შეჩემხედრია, რომ შეზღუდული შემსკონე ბავშვს აქვს განსაკუთრებული ნიჭი, ან შეზღუდული შემსკონე ადამიანი არის გმირი, ანუ მეორე უკიდურესობა. ან უნდა დაუთმო ყველაფერი. ქვემოქმედების სარჩული. კი, უნდა დაუთმო ყველაფერი. ანუ მაგალითად უნდა დაასაქმო და არ მოთხოვო. ანუ ეს უბრალოდ ისეთივე პრობლემაა, როგორც პირველი, როდესაც ჩვენ ვამბობთ, რომ მას არაფერი შეუძლია, არ უნდა დაასაქმო, ანუ ეს წავის. სინამდვილეში დაბალანსებული, ანუ ადამიანის უფლებების დაფუძნებული მოდელი არის სადღაც შუაში, რომელიც გვეუბნება, რომ რა თქმა უნდა, მას აქვს, ადამიანს აქვს უბრალოდ ისეთი უფლებები, როგორც სხვა ყველას, და ყველა მათ შორის მე და თქვენ ვართ ეს დიდი ის, რომ წავშალოთ, ასე ვთქვათ, ზღვარი. თუმცა ამავე დროს იმისათვის, რომ მათ შეძლონ რეალიზაცია, საჭიროა გარკვეული, ასე ვთქვათ, მოდიფიკაციის შეთავაზება. მაგალითად, მე თუ სმენა არ მაქვს, მე მისაღებ გამოსაზე ნამდვილად მჭირდება დამხმარე საშუალება. ოღონდ ეს არ არის წყალობა და დახმარება. ეს არის ჩემი უფლება. ვიღაც თუ ფიქრობს, რომ ამით მე მეხმარება, ან კარგ ნებას იჩენს, ესეც შეიძლება ძალიან ხშირად ხდება ხოლმე სხვა შორის
თვითმართველობების საქმიანობაში ძალიან ხშირად, როდესაც დღესასწაულები მონდეს, ისინი მიდიან და გადასცემენ საჩუქრად მაგალითად ედლს. რაც ამ ადამიანის უფლებაა. ანუ ეს არ არის საჩუქარი. ეხა თქვენ რომ მოხვდეთ და მითხრათ, რომ აი ანა მე თქვენ გჩუქნით, მაგალითად საუბრის უფლებას. და მე რომ მითხრათ, რომ მადლობა უნდა გადაგიხოთ, თქვენ ვერ მაჩუქრეთ ის, რომ ჩემი უფლება, მე ისე ჩემია ვისაუბრო, ხო? აი ესეთ სიტუაცია, ყველაფერი ერთმანეთს ცოტა არეულია ხოლმე და ძალიან მძიმე საყურებელია, როდესაც ეს რაიონებში ჯერ კიდევ ხდება. მივლენ დეპუტატები, მიიტანენ ეტლებს. ეტლები უფასოდ გაიცემა. ამაში საერთოდ გადასახადის გადამხდელები ფულს ვიხდით. რამდენიმე მილიონიანი პროგრამა. სტიგმატიზაციისა და სტერეოტიპული დამოკიდებულებების გამო სირთულეების გადალახვა, შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთან ერთად მისი ოჯახის წევრებსაც უწევთ. დისკრიმინაცია და საზოგადოებისაგან გარიყვა მტკივნეულია. ამ ტკივილის დაძლევას კი მთელი ოჯახი ერთობლივი ძალებით ცდილობს. საერთოდ ძალიან დიდი სტიგმაა ეს ურთიერთობები ამ ადამიანებთან. უჭირთ ყველას. ძალიან უჭირთ. აი, შეიძლება ეცოდებოდეს კიდეც თავის თანატოლს, შეიძლება რაღაცა უნდოდეს კიდეც, მაგრამ აი რაღაცა კედელი არის აღმართული, რომელსაც ვერავინ ვერ ძალიან იშვიათად ვიღაცა გაარღვევს და მივა ამ ბავშვთან. და ესენი თვითონ არიან ჩაკედილები, თვითონ ამას ვერ მოახერხებენ. აი მე იშვიათად ვინახავ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირი, რომელიც არის ძალიან გახსნილი. აი ძალიან იშვიათად ვინახავს და უფრო მეტად მინახავს ჩაკეტილები, რომელიც ძიან თავისთვის და ძალიან უნდათ რომ მივიდეს და ელაპარაკოს რაღაც, მაგრამ აი ამას ვერ გააკეთებს. ასევე არიან ის ბავშვებიც, მე ხო უყურებდი, მე ყოველდღე იქ ვიყავი. სკოლაშიც ესე იყო, მაგრამ სკოლაში უკვე იმ ხელად რო გავიდა და მე ვიმუშავე კიდე იქ და რაღაც იქ სკოლის ახში მომყავდა თუ რაღაცა ისეთი რაღაცები და მაინც კიდე მიეჩვენა მშობლებს. იქაც იყო რაღაც კარებს უკეტავდა მეზობლის ქალი რო არ შესულიყო. მშობლების მხრიდან წინააღმდეგობა ჰქონდა ადგილი? რა თქმა უნდა, სკოლაში ჩემ სადარბაზოში ცხოვრობდა მშობელი, რომელთანაც მეგობრობდა ჩემი შვილი და ეგ იმამთხა გაუშვიო თავისით ხოხვით რო ავიდეს იმ კიბებზე, გაუშვიო რომ თავის დამოუკიდებლად მიეჩვენა. უშვებდი მართლაც იმ სადარბაზოს კარებზე, იმაზე ეკიდა ბავშვი და ადიო და წვალებით. აი ერთი საათი უნდებოდა იმ მეორე სართულზე ასვლას. მივიდოდა, დაუკაკუნებდა კარებზე, დაბლავიდე კი მე ველოდებოდი. და ოდნავ გამოაღებდა კარებს, არ არის მარის სახლში და ცხვრის წინ უკეტავდა კარებს. რამდენად მასშტაბურია ეს პრობლემა, აი თქვენ რაც ახლა ახსენეთ, კედელი საზოგადოებასა და ამ ადამიანებს შორის? ხშირია ასეთი დამოკიდებულება? ძალიან ხშირია. ძალიან ხშირია ქუჩაშიც. აი მაგალითად ქონდა ესეთი შემთხვევა, ეტლით ჩავიყვანე მაღაზიებში, რაღაც ხო გინდა რაღაცა ნახოს არა და რო ჩავედით იქ მაღაზიაში შევედი, ისეთი ვიწრო შესასვლელი იყო, გარეთ დავტოვე ეტლი. ვიღაცამ გამოიარა და ფული ჩაუდო. ეს იცით რამ ხელა რაღაცა იყო? აღარ მომყვებოდა, აღარ მომყვება იმის შემდეგ არსად. ეს არის რომ არ სცემენ ამ ადამიანებს სახელმწიფო, არ აყენებს იქ რას თავის ადგილას ამ ადამიანებს. ეს ადამიანები რომ ადგილზე იყვნენ თავის და პატივისცემა ქონდეთ სახელმწიფოსგან, ყველა დაფიქრდება რომ ესე იგი აქ რაღაცა ხდება, ხო? უნდა მივხედოთ, უნდა ამათმა უნდა იმუშაონ ამაზე, ხო? განათლება აბა რატო, სკოლები რატო, რატოა ინსტიტუტები? იმიტომ რომ მისცენ განათლება სხვადასხვა რაღაცებში, ხო? ასეა ესეც, ამაშიც უნდა მე ვერ წარმომედგინა 26 წლის წირო ესეთი შვილი მეყოლებოდა. ვერ წარმომედგინა. აი სადაც ცხოვრობდი ჩემობაში, მოხუცო ქმარს ყავდა ესეთი შვილი. და იცით რა, სკოლიდან რო გამოვდიოდი ხოლმე, მახსოვს თუ გამოვიპარებოდით ხოლმე, აი შუა გაკვეთილიდან შესვენებიდან, მახსოვს და აი იმ დილით ასეირნებდნენ ხოლმე იმ ბავშვს და საღამოს და ძალიან დილით არ გამოყავდათ ხალხში, იცით? იმიტომ რომ დასცინოდნენ, აი ეს ჩემი კლასელებიც დასცინოდნენ. მე ბევრჯერ ვიდექი ხოლმე, აი ეს მშობლები მეცოდებოდნენ რაღაცა, აი გული მიკვდებოდა რო უყურებდი. რატო არ ვიცი, შეიძლება იმიტომ რომ გზნობდი რომ მეც იგივე მომელოდა, მაგრამ უმრავლესობა დასცინოდა და ესენი უკვე იყვნენ ისე ჩაკეტილები და თავის შვილთან ერთად, რომ ბავშვი აღარ გამოყავდათ იმ პერიოდში, როცა
უნდა გამოიყვანა. წლები გავიდა მას შემდეგ და ეს დამოკიდებულება ხალხში არ შეცვლილა. დამიჯერეთ რომ არ შეცვლილა. ხო არის ვითომ ადაპტირებული ავტობუსები რაღაცა. მე არ დამინახავს იმ ავტობუსში, თქვენ დაგინახავთ. იმდენად არიან მშობლებიც, ბავშვებიც, აი თვითონაც სტიგმა აქვს, თვითონაც არიან. იმიტომ რომ ერთჯერ, ორჯერ, სამჯერ შვილი რო გეტყვის, იცი რა, მე იქ აღარ წამოვალ. იმიტომ რომ იქ აი ეს შემხდა, ამან ასე მიქნა, ამან ესე შემომღედა, რატომ იყურებენ ესე? შენც უკვე იკეტები. თქვენ როგორც მშობელი, თქვენ თუ გიგრძნიათ ადამიანებისგან დისკრიმინაციული ან ისეთ ნეგატიური დამოკიდებულება იმის გამო, რომ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე შვილებს. მე რა მგზნია შვილო, იცი? სულ არ აინტერესებს შენ როგორი შვილი გყავს. არსად არ აინტერესებს. ჩვენ არ მშობლებს უნდა გქონდეს სამსახურშიც. საერთოდ გარემოშით რაღაცა განსაკუთრებული მიდგომა. აი თუნდაც სამსახურშიც უნდა გქონდეს რაღაცა შეღავათები, იმიტომ რომ შენ ესეთი შვილი გყავს სახლში, თუნდაც იმ შვებულებასთან დაკავშირებ, თუნდაც რაღაცა, აი მე იმას კი არ ვამბობ, რომ ხელფასი მოგიმატონან, რაღაცა ფულები მოგცენან, აი დროის ფაქტორთან დაკავშირებით, ხო? მე რომ მუშაობ ჩემი შვილი მარტოა და მელოდება მთელი დღე. ხო ცოდოა, იმას დედა ჭირდება. საერთოდ მთელი ოჯახი არის ჩართული, როცა ისეთი ადამიანი ყავს ოჯახში, ხო? გარემო რო ესეთია, ხო? ყველას ექნება, ხო? პრობლემა ახლა. აი მაგალითად მე რო ვმუშაობდი, ჩემი უფროსი ბიჭი სკოლაში, ის ერთ სკოლაში იყვნენ და დასვენება იმისთვის არ იყო და არაფერი უყურებდა თავის დას და რა თქმა უნდა, ესეც უნდა იყოს, მაგრამ აი რატო არ უნდა იყოს ის, რომ დედას ქონდეს და მშობლეს, მამასაც კონდე საშუალება რომ იმ შვილზე იყვნენ ადაპტირებული და სხვა რაღაცები ცოტა სახელმწიფოს ხელის შეწყობით გამოდიოდეს, ხო შეიძლება არა? სტერეოტიპულ დამოკიდებულებასთან ბრძოლა საზოგადოების თითოეული წევრის მოვალეობაა, რომლის შესრულებაც პირველ რიგში საკუთარი თავიდან უნდა დაიწყოთ.